ბედნიერებარომ მანულ პლანეტის ფეხსაცმელი მოიზომებინა წითელ ხალიჩაზე ფეხი ამაყად შეედგა ან თუნდაც საქორწილო წოვლებაზე დახვეწილი და უნაზესი მანულობიც მოდა. დიახ, მანულ პლანეტი იმ კატეგორიის დიზაინერია, რომელიც სრულიად განსხვავდება სხვა ფეხსაცმლის დიზაინერებისგან. სამუზათიან წლებში მან ფეხსაცმლის სამყაროში გადატრიალება მოახდინა. მოდიდან გააძევა პლატფორმა და მის მაგივრად წვრილი ქოსრი ჩაანაცვლა. მანოლო ბლანიკი 1942 წლის 27 ნოემბერს ქალაქ სანტა კრუს დე ლა პალმაში დაიბადა. მამა ჩეხი ჰყავდა, დედა კი ესპანელი. დედა მოდის მოყვარული გახლდათ. პარიზში მოგზაურობისას ყოველთვის საყვარელი დიზაინერის კრისტობალ ბალენსიაგას კოსტუმებს ყიდულობდა. იმდენად დაინტერესებდა ახალი ტენდენციები, რომ ამერიკიდან ჟურნალ ვოგის იწერდა. მასთან ერთად საბავშვო კომიქსებსაც. თუმცა მანოლო საბავშვო კომიქსებზე მეტად ჟურნალ ვოგის თვალიერება მოსწონდა. მანოლო ბლანიკზე დედამ დიდი გავლენა მოახდინა. ფეხსაცმლის კერვა სწორედ დედამ ასწავლა. გიკვირდებათ და მანოლო დიპლომატიურ აკადემიაში სწავლობდა, თუმცა იმიტომ რომ ეს მამის დიდი სურვილი იყო. 1965 წელს ის პარიზში გადავიდა საცხოვრებლად, სადაც ნატიფ ხელოვნებათა სკოლაში გააგრძელა სწავლა. სკოლის ისტორია 350 წელს ითვლის. სკოლას ევროპის მრავალი გამოჩენილი ხელოვანი ჰყავს გაზრდილი. მანოლომ პარიზში ბონაპარტის ქუჩაზე ერთ-ერთ მაღაზიაში სტაჟიორად დაიწყო მუშაობა. ეგონა რომ მამამისი დიპლომატიური კურსის მიტოვების გამო გაუბრაზდებოდა, თუმცა გაბრაზება მალევე გადაუარა და ის ლონდონში გაუშვა ინგლისური ენის შესასწავლად. თუმცა მანოლო მხოლოდ იმ სამყაროში მოხვედრაზე ოცნებობდა, რომელსაც მაღალი მოდა ჰქვია. ის მთელ დღეებს კინოთეატრში ატარებდა და კინოგმირების კოსტიუმების ესკიზებს ხატავდა. სამუზეთ 11 წელს მანოლო ნიუ-იორკში მის მეგობარ პალომა პიკასოსთან ერთად გაემგზავრა, რომელიც ლონდონში ერთ-ერთ წვეულებაზე გაიცნო. მანოლო მან ამერიკული ვოგის ლეგენდარულ რედაქტორს დიანა ვრილანს შეახვედრა. დიანა ვრილანსმა მანოლოს უთხრა, რომ ნიჭი ჰქონდა, თუმცა ის ამ ნახატებზე გენიალურს მხოლოდ ფეხსაცმელს ხედავდა. გული დაწყდა იმის გამო, რომ სასცენო დეკორაციები დიანას არ მოეწონა. მანოლო ლონდონში გულგატეხილი დაბრუნდა. თავის რჩენის მიზნით მამაკაცის ფეხსაცმელი შეკერა, რომელიც პატარა მაღაზიაში ჩააბარა. ერთი კვირის თავზე კი მაღაზიიდან შეკვეთები მიიღო. ასე გახდა ის მეწახე. 1972 წელს მას დიზაინერმა ოსი კლარკმა დაურეკა, რომელმაც ქალის ფეხსაცმლის შექმნა სთხოვა. მან საოცარი რამ შექმნა: თასმების ნაცვლად ტყავის ბლებით დამშვენებული მაღალხუსლიანი ფეხსაცმლები. ორი წლის შემდეგ ის პირველი მამაკაცი გახდა, რომელიც ჟურნალ ვოგის ყდაზე ანჯელიკა ჰიუსტონთან ერთად გამოჩნდა. 1978 წელს კი მან მედისონ ავენიუზე პირველი მაღაზია გახსნა. 74 წლის დიზაინერი დღემდე თითოეული ფეხსაცმლის ესკი საკუთარი ხელით ხატავს. კალაპოცაც თვითონ თლის და ქუსლსაც თვითონვე ძერწავს. მისი ფეხსაცმელები მსახიობი კერი ბრეჩოს სავიზიტო პარადიც კია. მანოლო ბლანიკის არაერთ ფილმში თუ სელებრიტის გარდერობში შეხვდებით. მაგალითად, თვაილაითის მეოთხე სეზონში ბელას ქორწილის დღეს სწორედ მანოლო ბლანიკის ფეხსაცმელებია ცვია.